აი ხა მე რასაც ვამბობ რომ დივერსიები ხორციელდება მეთქი ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. აი ხა დღეს ამ გუშინ თუ დღეს ჩაატარა აქცია ტურიზმის სფეროში დასაქმებულმა ხალხმა. აი მოგასმენებთ და მე კომენტარს გავაკეთებ ამ აქციას. ამ წუთებში სამეზობლოს აქცია მიმდინარეობს სახელმწიფო უნივერსიტეტის მეტროსთან. საოჯახო ინვენტარით ქუჩაში გამოვიდნენ დიასახლისებიც, მათ მსვლელობა მოაწყეს თბილისის ქუჩებში ერთი საერთო მოთხოვნით ჩატარდეს ხელახალი არჩევნები და გათავისუფლდნენ აქციებზე დაკავებული ადამიანები. თამარ ჯაყელია აქციაზე. თამარ, რა არის თქვენი მოთხოვნა და რას ეტყოდით არალეგიტიმურ ხელისუფლებას და არალეგიტიმურ პრეზიდენტს? ჩვენი მოთხოვნა არის ის, რაც არის რეალურად საქართველოს საზოგადოების უმრავლესობის მოთხოვნა, რომ დაინიშნოს სასწრაფოდ ახალი არჩევნები, იმიტომ რომ წინა არჩევნები ჩატარდა სრულიად არალეგიტიმურად, უამრავი დარღვევით და ეს არ ყოფილა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ქართულმა ოცნებამ მიიტაცა ფაქტობრივად სახელმწიფო და ასევე ვითხოვთ, რომ გამოშვებული იყოს რეჟიმის მიერ დაპატიმრებული ადამიანები, რომლებიც ცემეს, ადამიანები, რომლებიც სასტიკად აწამეს და ისინი უნდა ისევ შემოვერთდნენ ჩვენს რიგებს და ერთად უნდა დავამარცხოთ რუსული რეჟიმი საქართველოში. ესაა ჩვენი გეგმა ყოველდღიურად, სანამ ეს შესრულდება. დიდი მადლობა თქვენ აქციის ერთ-ერთ მონაწილეს უსმენდით. ახლა კიდევ გავესაუბრებით საბურთალო აქციის მონაწილეებს. პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენ რომ გითხრათ, მაშინ თქვენი მოთხოვნა რა არის და რას ეტყოდით ქვეყნის არალეგიტიმურ ხელისუფლებას? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენი მოთხოვნა სამეზობლოს მსვლელობის მოთხოვნა იყო, უკანონო პატიმრების განთავისუფლება. ასევე ჩვენი მოთხოვნა არის ხელახალი არჩევნების დანიშვნა და მე მგონი ყველა ვინც აქ ვართ შეკრებილები ერთ აზრზე ვართ და ვითხოვთ რომ რაღაცები შეიცვალოს ეს მთავრობა, რომელიც არის არალეგიტიმური. ეხლა ეს იყო სამეზობლო აქცია, ტურიზმის აქცია ცოტა მერე გეტყვით. ეხლა სამეზობლო აქცია ეს არის მეზობლები და ყველგან რო ერთი და იგივე ხალხი არის, ესე იგი სამეზობლო აქციაზე გამოვა ეს ფემინისტკა, ეს ჯაყელი, რომელიც LGBT აქტივისტია, ეს ქალბატონი არ გეცნოთ მეგობრებო? ეს არის ალანა გაგლოევა. ადრე მიშა სააკაშვილის პირადი მრჩეველი იყო და სხვათა შორის ძალიან შესანიშნავი და ლამაზი ქალბატონი იყო. ეხლა სხვათა შორის ერთხელ პირადად შევხვდი და ისედაც კარგად გამოიყურება ტელევიზორში რო გამოდის, მაგრამ 1000-ჯერ უფრო კარგად გამოიყურება ისე ცხოვრებაში, ხო და არ ვიცი ეხლა მე ვერ ხვდები ეხლა სამეზობლოს აქციაზეც მიშას პირადი მრჩევლები გამოდიან, ეს ფემინისტკები გამოდიან და მე ეს რა უბედურება ეს აქციები კიდე ესე იგი ეხლა დაგეგმილია 21-ში მეგრელების აქცია, გურულების აქცია, ესე იგი მე მაინტერესებს მიშას ბოდიში და ცოლების აქცია როდის იქნება? მიშას ბოზების, მიშას მასაჟისტების, უქეიფოთა აქცია, პახმელიაზე მყოფთა აქცია, სამ ბიძაშვილ მამიდაშვილების აქცია. არ ვიცი, რაღაცა სისულელებს, ესე იგი დაანონსებენ აქციას და სულ ერთი და იგივე სახე. ხო, დიზაინერების აქცია. ეხლა არ ვიცი, სასწაულერია და ბიჭო, ალანა გაგლევა, ახლა თლათ ნუ გაყინავთ ახლა ეს ამ ხალხს ამ იმისთვის, ქუჩისთვის და ამ იმისთვის რა. ახლა ზოგმა შეიძლება ვერ იცნეს ის ალანა და მე ისე მიკვირს ქალბატონო ალანა. არ ვიცი ახლა რაც ამ თქვენმა ყოფილმა შეფმა თქვენ თანამემამულეებს გაუკეთა. მე ახლა ხანს ვიმყოფებოდი ვლადიკავკაში და რა ვიცი, კიდე ამათ გვერდზე როგორ დგეხარ თქვენ, არ ვიცი, ხა პატივს აქცემთ, ეხლა მაინც ასე თუ ისე ქალბატონი ბრძანდებით თქვენს სილამაზეს ავცემ პატივს პირველ რიგში და მე საერთოდ ძალიან მოყვარული ვარ აი ამ ეხლა განიარაღდება ხდება ჩემი, როდესაც ლამაზ ქალს ხედავ და არ ვიცი, ეხლა რა გინდათ ხალხო, რა არის ვერ ხვდები რა უბედურება ესა რა გეცათ ასეთი და აი ამ ტურიზმის აქციას რაც შეეხება, აი ტურიზმის აქციაზე ხალხი არის აღშფოთებული და რა აი ესე იგი ესენი შიზოფრენიკები არიან ნამდვილად და რატო არიან აი ამას თქვენ დარწმუნდებით. შენობასთან არიან შეკრებილები ტურიზმის სფეროში დასაქმებული ადამიანები და ტურისტული კომპანიების წარმომადგენლები. ჟანა აკოფაშვილი შემოგვიერთდება იქიდან პირდაპირ ეთერში. ჟანა გისმენთ.
დიახ, მიშა, სანაპირო სოთხნომერში ტურიზმის ადმინისტრაციის შენობის მიმდებარედ ვართ ახლა ამ წუთებში ჩვენ, სადაც შეკრებილები არიან სასტუმროების წარმომადგენლები, ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები, გიდები, რომლებიც წლებია ამ სფეროში მუშაობენ და ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ ქუჩაში გამოიყვანა იმ ბრაზმა, რომელიც დღეს ქვეყანაში არის ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ. ეს ადამიანები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ ის რის გამოც მათ წლები იმუშავეს, რომ ყველას გაეცნო ქვეყნის კულტურა, ტურიზმი, დღეს ქართული ოცნების რუსული რეჟიმი აკარგვინებს ამ ასე რომ ვთქვათ, იმ შრომას, რომელიც მათ გაწიეს წლების განმავლობაში. აქამდე ეს სფერო. პირველ რიგში მინდა აღვნიშნოთ, რომ ტურიზმის სექტორში აი ამდენ ადამიანს რომ სალია ეს უკვე ძალიან ცუდია და ადამიანები რომლებიც ეხლა უნდა მუშაობდნენ და გარეთ არიან ეს უკვე ძალიან ცუდია და მინდა ვთქვა რომ განსაკუთრებით თბილისის ცენტრალურ რაიონებში აბსოლუტურად სარიელია სასტუმროები ამ ეტაპისთვის რა ვიცი 2-3 ოთახიანი დატვირთვით მუშაობენ სასტუმროები და ყველაზე დიდი პრობლემა რაც ეხლა აქვს სასტუმროებს ეს არის პერსონალთან ურთიერთობა და ძალიან დიდი საშიშროება იმის რომ სასტუმროები ვერ შეინახავენ თავის პერსონალს და ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება დარჩეს უკვე სამსახურის გარეშე ამ ახალწლების პერიოდზე, რაც კიდევ ერთხელ მიდაუშვებ, ყველაზე დიდი წუხილია ჩვენი ამ ეტაპისთვის. გვაქვს მყისიერი ეფექტი ზამთარში ტურების გაუქმება ან გადავადება, ნაწილობრივი ან სრული, ეს ერთი, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია და უფრო პესიმისტურია გრძელვადიანი გეგმები, არ ვიცით როგორ იქნება 2025 წელი. თქვენ უპატრონოებო თქვენა თუ ასე ბოდიში და გული შეგტკივა თქვენს სასტუმროებზე თან ცენტრალურ უბნებზე ბიჭო ცენტრალურ უბნებში ხელისუფლებას გამოყავს ხალხი ვიდით და ვინც ჩაგიშალათ ეს ტურისტში ფულის შემოდინება იმათ მოუწყვეთ აქცია ესე იგი ნაცები აწყობენ დივერსიებს ქვეყნის წინააღმდეგ და გამოდიან და ხელისუფლებას უტარებენ აქციის შემოსავლად დავკარგეთო და თან იმას უჭერენ ხარს ოპოზიციას აი ეს არიან შიზოფრენიკები გეუბნები აი ეს ხალხი არ არის ნორმალური ესე იგი მუშაობდნენ მშვენივრად ეხლა ჩამოდიოდა მილიონობით ადამიანი ჩამოვიდოდა ამ ახალწელს რუსეთიდან ბელორუსიიდან ფულს იშოვიდნენ და კიდე ხელისუფლებას ურტყამენ ესე არარაობები ვინც ეს ჯოჯოხეთი გაგიკეთათ იმათ მოთხოვეთ პასუხი ეს რუსთაველის გამზირი ვინ მოაწყო ვინ გააკეთა ის რომ გადაწვა და გადაბუგა ყველაფერი ესე იგი გაგიგია ხალხო ასეთი რამე ტურიზმის ტურისტული სეზონი კი არა ყველაფერი ჩაგვაშხამეს ამ არარაობებმა და კიდე ხელისუფლებას თხოვენ პასუხს რომ თქვენი ბრალია ეს ყველაფერიო თან ესე იგი ხელისუფლებამ არ უნდა იმოქმედოს კანონით თან ესე იგი თხოვენ იმას რომ ტურიზმის სეზონი აღვიდგინო თან კიდე აპროტესტებენ იმას იქ რომ რატო ცემე თუ ახალგაზრდებიო ვერ გავიგე აბა რა გინდათ საერთოდ რა თქვენ კი ხართ ისე ღირსი მშიერი მოკოდეთ რა აი თქვენ ვინც გამოხვედით აი ქუჩაში თქვენ ნამდვილად ღირსები ხართ რომ გალოკილი თითით შეხვდეთ იქ აი მახალწეს რა თქვენ არაფრის ღირსები არ ახართ თქვენ არაფრის ღირსები თქვენ რომ მართლა სააკაშვილის პერიოდში გამოსულიყავით ყველას ბიზნესებს გადაგაფორმებინებდნენ იმას ახალწეს ღამის ნოტარიუსი გინტური და ეხა მაინტერესებს ესეთი რამე გაგონილა კაცო ესე იგი ოპოზიციამ წაართვა ლუკმა პური პირიდან ამოაცანა და კიდე ხელისუფლებას თხოვებს